მცირე სხვაობით ხართ წინ ვიდრე ქართული ოცნების კანდიდატი. თქვენ როგორ უყურებთ ამ შედეგებს? პირველ რიგში გითხარით ეს, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ მსგავსი მცირე სხვაობები სხვა ქალაქებში, სხვა მუნიციპალიტეტში, სადაც შედეგი პირიქით დაიწერა. შემიძლია გითხრათ, რომ რეალური სხვაობა და განწყობები იყო გაცილებით განსხვავებული. ჩვენ დაგვიპირისპირდა მთელი რეპრესიული მანქანა სახელმწიფო რესურსების, სტრუქტურების და გვიხდებოდა ბრძოლა თითოეული ამომრჩევლის ხმისათვის. წინა საარჩევნო პერიოდი ჰქონდა ძალიან აქტიური, ოჯახ-ოჯახ ყველა ადამიანებამდე მივიტანე ჩვენი ხედვები, ჩვენი ბრძოლის მიზანი. ეს იყო ადგილობრივი პრობლემები და ასევე საერთო პოლიტიკური ქართული რეალობიდან გამომდინარე და ძალიან დაძაბულ რეპრესიულ ფონზე, რეპრესიული სცენარების ფონზე, რაც ქართულმა უცნებამ შემოგთავაზა, ჩვენ გამარჯვების სცენარი შევქმერით, განვახორციელეთ და დავდეთ. თქვენი პროგნოზი როგორია? შესაძლოა თუ არა ახლა წალენჯი ხა ოპოზიციისთვის მთავარ ცენტრად იქცეს ცვლილებების მოძრაობისთვის? ასეთი შეფასებები გვესმოდა ჩვენ ქართული ოცნების მხრიდან, უფრო კონკრეტულები რომ ვიყოთ, ფორმულებაში ამბობენ რომ რევოლუციური შტაბი იქმნება. შესაძლოა თუ არა თქვენი შეფასებით უშუალოდ აი რაღაც ახალი მოძრაობის დაწყება სწორედ წალენჯი ხიდან ვიხილოთ? რამოდენიმე კონტექსტში შემიძლია სამსაგიძე გიპასუხოთ, თუ მაქვს დრო რასაგვირველია. პირველი, ჩვენ რეალურ ჩვენ თვითმართველობის კონტექსტში, რეალურ თვითმართველობაზე, დეცენტრალიზაციაზე ვიმუშავებთ. შევთავაზებთ ინიციატივას, როგორი უნდა იყოს თვითმართველობა ადგილებზე და ვერტიკალზე აგებული ოლიგარქიის დეოლიგარქიზაცია უნდა მოხდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით. მაგრამ ადგილებზე და ძალაუფლების დაბრუნება და ადგილებზე ეს სამაგალითო წალენჯიხაში მოხდება. შემდეგ, წალენჯიხას აქვს ისტორიულად პარალელები უახლოეს წარსულთან. წალენჯიხიდან დიდი ცვლილებები დაწყებულა და ჩვენ სრულიად ვართ ჩართული ამ მოძრაობაში, რაც ცვლილებების გამომწვევი იქნება. ავანგარდშიც ვიქნებით ამ ცვლილებების და მე ყველა კოლეგას, რომელიც იბრძოდნენ ჩვენს მხარდამხარ და გვერდიგვერდ ამარჩევნებზე, ვთავაზობ და ვეუბნები ძალიან დიდ სიმხნევეს, მორალურ მხარდაჭერას და ფიზიკურ მხარდაჭერას, იმიტომ რომ ეს თვითმართველობის არჩევნები თავისი ფუნქციონალობით მეტი იყო ვიდრე ადგილებზე ხელისუფლების გადანაწილების არჩევნები. ბატონო გიორგი, ძალიან საინტერესო პარალელი გავლეთ ვარდების რევოლუციასთან. ჩვენ გვახსოვს ცნობილი კადრი, რომელიც წალენჯიხას ეხება. თუმცა მიუხედავად თქვენი სურვილისა, რომ ეს ცვლილებები დაიწყოს და თვითმართველობის არჩევნების როლზე და ზოგადად თვითმართველობის როლზე გამახვილეთ ყურადღება, ამის პარალელურად ჩვენ გვახსოვს ღარიბაშვილის განცხადებები, თუნდაც იმასთან დაკავშირებით, რომ აი რა შეიძლება თქვენ გააკეთოთ ისეთი, რაც მან შეიძლება არ გაუკეთოს მოსახლეობას. და ასევე იყო მინიშნებები, რომ შესაძლოა თქვენ შეგეკნათ მომავალში პრობლემები, თუნდაც ბიუჯეტის კუთხით, ასევე მხარდაჭერა არ ხდება. ანუ ბატონო გიორგი, ელოდებით თუ არა ახლა დაბრკოლებებს ცენტრალური ხელისუფლებიდან? არ ვიცი, ეს იქნება ხელოვნური დაბრკოლებები თუ რის პირობასაც ასე გამოუვიდა პრემიერი დებდა იმ შემთხვევაში თუ ოპოზიციური მეკარი. ანუ თქვენი დაპირებების შესრულებაში ხელოვნურ დაბრკოლებებს ელოდებით ქართული ოცნებისგან? მე მღისიერად გავეცი პრემიერის ამ დამაბნეველ ელექტორატისთვის დამაბნეველ განცხადებას პასუხი. ეს გახლავთ სრული უპატივცემლობა ამომრჩევლის მისამართით. ახლა რას გულისხმობდა წალენჯიხის მოსახლეობის ოპოზიციური ნაწილის 65%, იგივე ზუგდიდში, ქუთაისში, ანუ ოპოზიციურ განწყობილ მოსახლეობას რას უკეთავს? საქმის კეთებას აუკრძალავს თვითმართველობას? ეს ყველაფერი კანონით რეგულირდება. ამას არეგულირებს საქართველოს კონსტიტუცია, საქართველოს კანონი თვითმართველობის შესახებ და საქართველოს ბიუჯეტი. ანუ ოლიგარქიას აფორმებს, ახლა დიქტატურას აფორმებს. ის ამ თავისი განცხადებით კანონზე მაღლა დადგა და საერთოდ გაგიკვირდებათ ეს ნაბიჯი, ბატონო გიორგი, ქართული ოცნებისგან? ყველაფერი უნდა განვითარდეს იმ კანონებში, რითაც მოქმედებს საქართველოს სახელმწიფო და ასე თუ არ განვითარდა, დიდი ცვლილებები უკვე კარს არის მომდგარი და ამ ცვლილებების ავანგარდშიც ისევ იქნება წალენჯიხა.